საქართველოს გზები და ინფრასტრუქტურა, მიმდინარე და უკვე განხორციელებული პროექტები, რაიტაპზია მაგისტრალებისა და შემოვლითი გზების მშენებლობა. რაკეთდება იმისთვის, რომ ტურისტებმა და ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებმა ჩვენს ქვეყანაში სწრაფად და კომფორტულად იმოგზაურონ. რა სარგებელი შეიძლება მიიღოს მოსახლეობამ ამ მასშტაბური პროექტების განხორციელებით? რადიო ემედის ეთერშია გადაცემა „საქართველოს გზები“. მოგესალმებით ღემშვიდობისა თქვენ უსმენთ საქართველოს გზებს და ჩვენ როგორც ყოველთვის ერთმანეთს ხვდებით ხუთშაბათს. ინფრასტრუქტურის სამინისტრო მთელი საქართველოს მასშტაბით გზების მოწყობა რეაბილიტაციას ახორციელებს. დღეს კი მოგიყვებით ლისი მუხაწყაროს ახალი გზის შესახებ, რომლის რეაბილიტაცია გაზაფხულზე დასრულდება. მაშასემ ცხეთის მუნიციპალიტეტში ნაფეტრებიდან ქვემო წყურლეთამდე მისასვლელი გზის და ლისი მუხაწყაროს ცენტრალური გზის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. საერთო ჯამში 21 კილომეტრიანი გზა საავტომობილო, სამოსა და ხელოვნურ ნაგებობებს მოიცავს, ასევე მოწესრიგ და სანიაღვრე სისტემაც. პროექტი ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალიტური განვითარების ფონდის დაკვეთით ხორციელდება. პროექტის საერთო ღირებულება კი 12 მილიონი ლარი გახლავთ. ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს პროექტის მენეჯერ ლევან ურუშაძეს მოუსმინოთ. რეაბილიტაციის დაწყების პერიოდში გაუვალი სიტუაცია იყო და რამოდენიმე საათი ჭირდებოდა ადგილობრივებს, რომ გადაადგილებულიყვნენ ამ ტერიტორიაზე. რეაბილიტაციის დასრულების შემდეგ უმოკლეს ვადაში მოუწევთ თავის საკუთარ მიწებთან და სააგარაკი ნაკვეთებთან მისვლა. მოსახლეობის მოთხოვნები იყო ძალიან ბევრი შემოსული, რაც ითვალისწინებდა ეზოში შესასვლელების გაგებას, გზის მიერთებების, ასევე გრუნტის დამჭერი კედლის, გაბიონის კედლის და სანიაღვრე სისტემის მოწესრიგებას. თქვენ უსმენთ გადაცემას „საქართველოს გზები“ რადიო იმედზე. ყველაზე ვრცელი დაფარვის ზონის მქონე რადიოსადგური იმედი მოუწყებლობს პირდაპირ ეთერში და ჩვენ ვუსმენთ ყოველ ხუთშაბათს გადაცემას „საქართველოს გზები“. სწორედ დღეს მე მოგითხრობთ ლისი მუხაწყაროს გზის რეაბილიტაციის პროექტზე, რომელიც კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გაზაფხულზე სრულდება. პროექტის ფარგლებში გზის 21 კილომეტრიანი ასფალტ-ბეტონის საფარის დაგეგმვა მიმდინარეობს და ასევე მოეწყობა წყალმრიდი მილები, გაბიონები, საყრდენი კედლები, მიერთებები და ფოლადის თვალამრიდები. ჩვენ საშუალება გვაქვს, რომ სწორედ პროექტის მენეჯერს ლევან ურუშაძეს მოუსმინოთ. პროექტი დაიწყო 2019 წლის ოქტომბრის თვეში და სრულდებოდა 2021 წლის იანვარში. მოსახლეობის ფონდის საფუძველზე მოგვიწია პროექტის ვადის გადაწევა და ამ შემთხვევაში პროექტი დასრულდება გაზაფხულის პერიოდში, რითიც შეეძლება ადგილობრივ მოსახლეობას სრულყოფილად ისარგებლონ ამ თქვენ უსმენთ გადაცემას „საქართველოს გზები“ რადიო იმედზე. მაშასე დღეს ჩვენ საუბრობდით ლისი მუხაწყაროს გზის რეაბილიტაციის პროექტზე, რომელიც გაზაფხულზე დასრულდება. თუ ამ მიმართულებით მოძრაობთ, მაშინ რადიო იმედის მოსმენა შესაძლებელია ტალღებზე FM 105.9. მე მადლობას გიხდით ყურადღებისთვის და დაგემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე, ნახვამდის. საქართველოს გზები და ინფრასტრუქტურა, მიმდინარე და უკვე განხორციელებული პროექტები, რაიტაპზია მაგისტრალებისა და შემოვლითი გზების მშენებლობა. რაკეთდება იმისთვის, რომ ტურისტებმა და ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებმა ჩვენს ქვეყანაში სწრაფად და კომფორტულად იმოგზაურონ? რა სარგებელი შეიძლება მიიღოს მოსახლეობამ ამ მასშტაბური პროექტების განხორციელებით? რადიო ემედის ეთერშია გადაცემა „საქართველოს გზები“.